მოგესალმებით. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, გაცნობებთ, რომ საქართველოს პროკურატურამ შუამდგომლობით მიმართა თბილისის საქალაქო სასამართლოს შპს ცენტრპოინტ ჯგუფის დამფუძნებლის მაიარ ჩეულიშვილის, ამავე ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის გურამ ჩეულიშვილის და შპს ცენტრპოინტი აჭარას დირექტორების ირაკლი მინდელის და სალომე ჩარკვიანის დაკავების მოთხოვნით. ბრალდების მხარემ შუამდგომლობა კანონით გათვალისწინებულ სხვა საფუძვლებთან ერთად დაასაბუთა იმ გარემოებების გათვალისწინებით, რომ ბრალდებული მაიარ ჩეულიშვილი და მასთან დაკავშირებული პირები მენაშენეებს მოუწოდებდნენ, რომ საგამოძიებო ორგანოს მიაწოდონ ცრუ ინფორმაცია, რომ თითქოს და მათი კანონიერი ინტერესები დაკმაყოფილებულია და არანაირი სახის პრეტენზია არ გააჩნია, რითაც ცდილობენ გამოძიების შეცდომაში შეყვანას. ასევე მოწმეთა ჩვენებით გინდება, რომ მაიარ ჩეულიშვილი და შპს ცენტრპოინტ ჯგუფის სხვა წარმომადგენლები კვლავაც დამატებით ითხოვენ თანხებს მენაშენეებისაგან, რამაც კვლავაც შეიძლება დააზარალოს ისინი. ამავდროულად მენაშენეებისაგან დამატებით მოსიტულ თანხებს ასევე ეუფლებიან შპს ცენტრპოინტ ჯგუფის დამფუძნებლები და მასთან დაკავშირებული პირები. თბილისის საქალაქო სასამართლომ ნაწილობრივ დააკმაყოფილა ბრალდების მხარის შუამდგომლობა და სასამართლოს მიერ გაცემული განჩინების საფუძველზე დიდი ოდენობით ჯგუფურად სხვისი ქონების გაფლანგვის ბრალდებით 2006 წლის 10 ივლისს ბრალდებულად დაკავებულ იქნა სალომე ჩარკვიანი და ირაკლი მინდელი, ხოლო გურამ ჩეულიშვილის დაკავება ამდრომდე ვერ მოხდა, რადგან იგი ემალება გამოძიებას. რაც შეეხება მაიარ ჩეულიშვილს, სასამართლომ მისი დაკავების შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა, რის გამოც მის მიმართ დაკავების გარეშე დაიწყო სისხლის სამართლებრივი დევნა. ვინაიდან გურამ ჩეულიშვილი თავს არიდებს საგამოძიებო ორგანოში გამოცხადებას, მის მიმართ დაუსწრებლად გამოტანილია დადგენილება ბრალდებულად პასუხისგებაში მიცემის შესახებ, კანონმდებლობით გათვალისწინებული პროცედურების დაცვით მის მიმართ გამოცხადება ძებნა. ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ მრავალფუნქციური სამშენებლო საქმიანობის განხორციელების მიზნით მაიარ ჩეულიშვილის და რუსუდან კერვალიშვილის მიერ დაფუძნდა კომპანია ცენტრპოინტი ჯგუფი. პრესასა თუ მედიაში გასული რეკლამების შესაბამისად აღნიშნული ჯგუფის მიზანს დაბალი ფასითა და მაღალი ხარისხით მრავალი საცხოვრებელი ბინის აშენება წარმოადგენდა. შედეგად მრავალმა მოქალაქემ მიმართა ცენტრპოინტ ჯგუფს ჯერ კიდევ არაშენებული ბინების შეძენის სურვილით. შპს ცენტრპოინტი ჯგუფის ფილიალის შპს ცენტრპოინტ აჭარას დირექტორებს წარმოადგენდნენ 2004 წლის 23 ივლისიდან 2006 წლის 28 ნოემბრამდე პერიოდში სალომე ჩარკვიანი, ხოლო 2006 წლის 28 ნოემბრიდან ირაკლი მინდელი. დირექტორები დანაშაულებრივ კავშირში იყვნენ შპს ცენტრპოინტ ჯგუფის დამფუძნებელ პარტნიორთან მაიარ ჩეულიშვილთან და სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გურამ ჩეულიშვილთან და მოქმედებდნენ მათი მითითებით. შპს ცენტრპოინტ აჭარას ბათუმში სამი ობიექტის მშენებლობა უნდა განეხორციელებინა. კერძოდ, საცხოვრებელი სახლები უნდა აშენებულიყო პუშკინის და ბაგრატიონის ქუჩებზე, ხოლო რუსთაველის ქუჩაზე საცხოვრებელი კომპლექსი თეთრი მაგნოლია. შპს ცენტრპოინტ ჯგუფის მიერ გაწეული სარეკლამო კამპანიით 2005 წლის 2 მაისიდან 2010 წლის 8 სექტემბრამდე პერიოდში მოქალაქეებისაგან მოზიდულ იქნა ფულადის აღსრები 64 მილიონი ლარის ოდენობით. მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული თანხები უნდა მიმართულიყო მშენებლობისთვის 2004 წლის 23 ივლისიდან 2006 წლის 28 ნოემბრამდე პერიოდში, სალომე ჩარკვიანმა სალაროდან მენაშენეთა მიერ შეტანილი თანხა 3 მილიონი ლარის ოდენობით არამიზნობრივად გაფლანგა და თანხა არ მოხმარდა კონკრეტული ობიექტის მშენებლობას. გამოძიებით ასევე დადგინდა, რომ ფილიალის დირექტორად ირაკლი მინდელის დანიშნის შემდეგ მან 2006 წლის 28 ნოემბრიდან 2010 წლის ოქტომბრამდე პერიოდში არამიზნობრივად გაფლანგა შპს ცენტრპოინტ აჭარას მენაშენეთა მიერ საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობისთვის შეტანილი თანხა 15 მილიონ 984 ათასი ლარის ოდენობით. მთლიანობაში მაიარ ჩეულიშვილმა ირაკლი მინდელთან და სალომე ჩარკვიანთან ერთად გაფლანგა მენაშენეთა კუთვნილი ფულადი თანხა 19 მილიონ 740 ათასი ლარის ოდენობით. გარდა ამისა, ირაკლი მინდელი შპს ცენტრპოინტ ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გურამ ჩეულიშვილთან ერთად 2009 წლის 7 ივლისიდან 2010 წლის 30 მარტამდე პერიოდში დაეუფლა მენაშენეთა კუთვნილ დიდი ოდენობით თანხას 1,657,000 ლარის ოდენობით, რაც მათ ერთობლივად მიითვისეს. ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, შპს ცენტრპოინტ აჭარამ არ უზრუნველყო ობიექტების შენებლობა პუშკინის და ბაგრატიონის ქუჩაზე. არ შეასრულა ნაკისრი ვალდებულებები საცხოვრებელი კომპლექსის თეთრი მაგნოლიის მენაშენეების მიმართ, რის გამოც მოქალაქეებმა განიცადეს დიდი ოდენობით მატერიალური ზიანი. მოგახსენებთ, რომ
Mai Arceulișulis, Irakli Mindelis, Salome Charkoianis, da Guram Arceulișulis, Mimar, Sisklis Amartle Privitevna, Dacrebulia, Sakartolos, Sisklis Amartlis Codexis, Asotmos da Meore Muhlis, Meore da Mesamenacile Bitrat, Sajelis, Ahedazoma, Ditualis Inevs, Tauisuklebis Ahutas, Švididan, Tertnes Lamde Vadit. Madlot.